ოზურგეთის სპორტის სასახლეში ძალოსნობაში მუნიციპალური პირველობა გელა მარგველიანის სახელობის გარდამავალი თასის გათამაშება გაიმართა. მუნიციპალურ პირველობაში 6 წონით კატეგორიაში 17 სპორტსმენი მონაწილეობდა. მათ შორის ორი გოგო, რომლებმაც პირველად იასპარეზეს და შეჯიბრებების გამარჯვებულები გახდნენ. აღსანიშნავია სოფელ მერის ძალოსან და გუნდის შედეგი, რომელმაც სულ რაღაც სამი თვეა დაიწყო ფუნქციონირება და საკმაოდ კარგი მომზადება აჩვენა. საბოლოო შედეგები კი ასე გადანაწილდა. 8 სპორტსმენი ოქროს მედალს დაეუფლა, 5-მა ვერცხლის მედალი მოიპოვა, 4 სპორტსმენი კი ბრინჯაოს მედალს დასჯერდა. რაც შეეხება გელა მარგველიანის გარდამავალთას, იგი გიორგი სამსონია მოიპოვა. ძალიან სასიხარულოა ეს. ჩემი ოცნება იყო, რომ დიდი სპორტსმენი გავხდები და მე მინდა, რომ ბავშვებმა ეს სპორტი აერჩიონ და მიიყვნენ. ამას შედეგიც ეკლება. ძალიან სიხარულოა გავხდი ჩემპიონი და თავის ძალიან მაღალ ჩემი თავს. გელა მაგელიანის სახელობის წასვლადარეთ, რომელიც ორი გუნდათა მონაწილეები. დღეს ხავს საუკეთესო გუნდი, მე ასე მიმიჩნია, რომ გოგონები ხავს, რომელიც გურიას არ ყოლია გოგონები და სამაღლო საქართველოს პირველობაზე შედეგს დადებდი. მე წერას აღურის ხო პირველი მეორე ადგილები ეს განაგდებულია და ამის ჩვენ ვაკეთებთ ამ შეჯიბრებით მთლიან ნაკრებს, რომელიც ასახელებს გურიის რეგიონულ პირველობაზე ჩვენ წარდგენილ საქართველოზე. ასპარეზობის ბოლოს გამარჯვებულები ორგანიზატორმა, ოზურგეთის სპორტულ გამოჯანსაღებელმა დაწესებულებამ თასებით, მედლებით და დიპლომებით დააჯილდოვა. ნოემბერში ტარდება ახლა. აშენდა რა ძალოსნობა დიდი ხანია უძღვის. სასარგებლო შედარებით. ამის შედეგებია ნამდვილად. ეს რაც შეეხება მექის, მაგრამ გარდა ამისა ძალოსნობის გეოგრაფია გაიზარდა, რომ მერიაში აი ამ ხალხმა პრობლემაში. ახლა სულ ახლა სამი თვის უკან გაახსნეს. ძალოსნობის სექცია შესანიშნავად ადრე მოყავთ. ანუ კარგი თაობა მოდის, აი რომ დავაკვირდით ყველა სპეციალისტების ამბისადორებს. ამ სამი თვის განმავლობაში ბავშვებს ამ ძალიან კარგი შედეგები აქვს შეგვიძლია გამოვიდეს. გახოთ რა ანთავება რა შეწყობა იქნება ისე ჯერავს. კარგი ბავშვები არის ორიგინალური სახეობა და რა თქმა უნდა და ტრადიცია გააჩნია როგორც კარგი. შეჯიბრებას გარდაცვლილი სპორტსმენის ოჯახის წევრებიც ესწრებოდნენ.